Da, temaze sau bars, cartulii oțnebis, euro, mișa, gogina, șultan, ertat, canoactot, mogi să amă bitvat, anomișa, madloba, gadecema și monetile obisatui, să imdeni hania, arcoli, harcit, umratrom, bolus, verski, vixene, produs, clodit, miuhedeot, mi se rupce, nici și rist, umari, haut, home. Da, Moklet, Ucraina, Ucraina și Mimdinare, Moulene, Biaris, Treni, Tema, dar atmonde, arelele visea cartolostan. Iar pirul lui Ricciram David, o sau barimase, rodesat sa magalita Tomi Daitz, Ucraina și Zalian Beuri, am bob darom, is scenarii romilitați, uitar de boda Ucraina și om, Zalian Gauda, sa cartoloși, orietas ruat, li sa august, o să omi scenar, sa-i ra, sa er tu daina, că tu când tu ne-ți orietas ruat, li sa august, o să om tan ra, i o gans hove, buli, am azerom, i sa ubrot, pirul. Nu, pe veliții mindaro, ucrainele mă s-a fleobez, dar hele s-o plebați ce mi-a cană gluma, da, are harda ce are gama uțhato, da, ne dar cum nu bulu arom, n-a le dam tar de baie s-o mi da, Ucraina, ce zleț, da, le bis ardgenaz, da, da, mă uite de blubis, uprumetat gazliere, basta, economicurat gazliere. Da, ce e heba, ori atas ruațelis, can, omtan, საქართველოში omtan, zgavsebas, acu, ce guzlia, zirita de fundamentul, sa cât trebuie să fac pinda pe robdi, ahi, cum zgavseba, esaris, democratul, samcaros, rusetis, sazgoleptan, da, ahloveba, radgan, rusetis, heli supletis, amotsana, aris rom, totalitarul, sahemcipos, pirobeci, șeknas, absolutul, zala upleba, Columnist საზღვრებთან საქართველოს უკრაინის და სხვა ქვეყნების დემოკრატიულ სახელმწიფოებად ჩამოყალიბება საფრთხეს უქმნის მათ ტოტალიტარულ მართველობას მომავალში. Რადგან კავშირები დაწყვეტა შეუძლებელია მთლიანად მეწუმეთეს 21 საუკუნეში და შეიძლება მაგალითი გამოდგეს რუსეთის მოსახლეობისთვის სხვადასხვა ქვეყნების ცხოვრება და სხვადასხვა დემოკრატიული არსებობა. Ეს არის ერთი, მეორე ეს არის ნატოს დაახლოება, რაც ყველაზე დიდად აღელვებს რუსეთის ხელისუფლებას, მაგრამ ნატომ თავიდანვე განაცხადა, რომ და მის წესდებაში და მის მთლიან ფილოსოფიაში ჩადებულია, რომ ნატო არის თავდაცვითი ორგანიზაცია. Da, arăt, tau da, smaze orientarebuli, da, amitom ruseții, amas, heneps, ruseții, sa tot, unai, ca să beu tuul, si heneps, mi s-a tuis rom, și da politicuri, și da mohvare de sagnat acțios, romul ipovos, mosahleobis, mhardacera, scada s-a făcut ca ne bisțina abdeg, da, es mosahleobas, indeg, gamul henos, sanhedrod zalat, democratul ქვეყნების წინააღმდეგ. Ეს იყო ამ ორ თავისებადობას, ეს არის ფუნდამენტური თავისებადობა, უფრო სწორად მსგავსება 2008 წლის ომსა და ახლა მიმდინარე უკრაინაში ომის ომთან. Ხოლო კონკრეტულად განსხვავება მხოლოდ დამოკიდებულია ხელისუფლებას შორის, როგორ მოიქცა Ucrainis heli supleba, da, mașin deli sa cartoles heli supleba, me una bitcherat rom Hvela, tu da, prinde vid da, še gizliat nahot, Hvela liderim, soplios lideri, kwe kane bisa tu organizacije bisa, khas dgasmit, usavdren khas imas rom, Ruseti, Ukraina si še ičera, ara provocire buli, Da, ara provocirebuli, anu Ucrainizgan, ara provocirebul შემთხვევაში. Ეს განსხვავება იყო სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლება, მაშინდელმა ხელისუფლება, რეზოლუციაზე ხელის მოწერით, ეს შანსიც დაუკარგა საქართველოს. Ამ შემთხვევაში, როდესაც ახსენებთ Te-a rezoluția, s-a ახსენებთ ბატონო მიშა. Ეს ხომ არნიშნავს იმას, რომ პროვოცირებული იყო საქართველოს მხრიდან სამხედრო აგრესია საქართველოში რუსეთისა. Და დახედავთ 1633 რეზოლუციის მეხუთე მიხს, იქ ადვილად მიხვდებით რა წერია.
Romelit omis shemdgom ikna khelmoțerili, khom amas gulisqmot batonomisha. Romelit omis shemdgom ikna khelmoțerili. Ikna khelmoțerili sakartvelos khelisuplebis mie. Ai akha magalitat tunats igive am sakitkhvtan mimartebashi, Hagis sisqvis samartlis sasamartlos prokurorma dasakhela igive rusi zalovnebi, romlebits unda gadaetsen pasukhis. Ara is ari omis danashauli, am shetkhovashi gulisqmeba rom Anu, uprometat rom dau concret det. Rezoluția ze helis moțeram dat ovak itxebi pikropt tu martlatsi qo sakart. Ase migachniat rom iqo. Helis moțeri sakartvelos khelisuprebam rusets mistsa sashvaleba da dasavlets helis shoushala rom a eseti mkhardachera da eseti danskhadebebit gamosulqve rogorc ekhla ukrainis mimart gamodiat. Ara provotsirebuli conflicte și echipa. Ei, unde a venit și noi să rom, am ascuns gasmit. Da, s-au letis, chelisuplebis. Mașina a rizat, dar ruesara provoțile bulie. Da, ești cea rezoluția și დასავლეთ ის ნებისმიერ მოქალაქეს ან დაინტერესებულ პირს პირი არ მიიღებს ინფორმაციას მერმა რა თქვა საქართველოში დადასილეს რეზოლუციას და იქ წაიკითხავს რა წერია. დიახ, ბატონო მიშა. წერია ის რაც წერია მეხუთე მუხში და რაზეც მოაწერა ხელი ეხლა რო გმირებად გამოყავთ თავი მაშინდელმა ხელისუფლებამ. საქართველოში ომის დროს შიშრები da, s-a calculat și omis din Caravișan, de cam rezoluții, moțferis, autorebi, e clar, arat ucrainis, mire batunda ficțiune, dar argam o uvat. Hartma, iți scoate la pere. Te-ai făcut o numișă, Zalian, nici nu l-a sacrificat. Ce n-am temat, Rom, opoziția a gamodis, ragața, lozungebi, tu ține de debebi, tu bralde, debebi, tu nacigiuet, tu ne heli suplebi smimart, bolo perioci, arăt cu gajre rebulă, ucraini sunt mismim din areobas, tiskmis ovold reurata, nahtas, ored, bralde, debebi, heli suplebi, poziții. Mimart, care robor și apa sept, e ghive premieris poziție, zoga, dat heli suplebis poziția, da, ras, hoare, gamu sau alișe, e zlebuta copilul, o magalită tromara, e zgans, hade, bebi, romelis, gaketta. Izra, heli supleba, am etapze, ras, ce s-a zlebelia, da. S-a etat și ori s-o, haram e gubru bastaneta, da, strategiul partenerului taneta, da, lasă-ți gadi, s-a gătit, ras, ce uzlia, am asa gătit. Dacă tu le-ai scăzut pe lucru, sunt tavari, dam tavari, voi zahi, Ucraina s-ar pedi, ar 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 სასამართლოზე მიმართვა თუ სხვა და სხვა საკითხები აქ ერთ მნიშვნელოვნად უჭერს მხარს უკრაინის და უკრაინის ხელისუფლებას. Ეს არის უმნიშვნელოვანესი და იქ საერთაშორისო რეზოლუციის დროს საქართველოს ხმა ისევე წონადია როგორც ამერიკისა. რაოდენობაში ერთი ხმა იმათია ერთი ხმა საქართველოს. გამიგეთ და ერთი ხმა გერმანიისა, ერთი ხმა საქართველოს. Და ამას საქართველო აკეთებს. Საქართველო ასევე აკეთებს ჰუმანიტარულ დახმარებას ყველა მიმართულებით, ეს იქნება გაგზავნა ჰუმანიტარული წვეთის ფინანსური დახმარება თუ აქ ჩამოსული უკრაინელი დევნილების დახმარება და თქვენ ყოველდღე ხედავთ ტელევიზიაში, სკოლებში მიიღეს და ასე შემდეგ მერიის განცხადებები და სხვადასხვა მიმართულებები. ამას ყველაფერს აკეთებს. აქ დარჩენილია ეკონომიკური სანქციებზე მიერთება და მე უნდა გითხრათ რომ საქართველოს ეკონომიკაში
Pirdapir შეგვიძლია ვქვათ, მაგალითად, ავიღოთ მაგალითად ვიცები ბანკი, რომელიც არ დაუწესა ვიცები ბანკს სანქციები საქართველოს, მაგრამ საერთაშორისო სტრატეგიული პარტნიორებისგან დაწესებული სანქციებს შეუერთდა, იმიტომ რომ მათ აქვთ დაწესებული საქართველო ამის წინააღმდეგ ვერ წავა და არ წავა. Da, amis izulebit, amis mieteba, iseda tsqdeba, qvela sanktsiebis. Ekhla moigones ro ai gverdis avla da moghalateobrivi ganzkhadebebi gaaketes tan im televiziebshi im kvekhnebisa sadats omi mimdinareobs da sakartvelos khelisupnebas daabrales 1000 sisulele da sukta es iqo moghalateobrivi ganzkhadeba. Sakartvelos moghalateobrivi ganzkhadeba. Da, amazi aghebe, nechla, ro, agac, hrele, bine, nachos, da, imasac, aruxlian, mosahleobas, rogori, economicuri, da, ra, americam, da, europam, șekna, specialuri, gute, birome, amas, aghebe, debia, da, șestraulas, ahdenen, vinșe, izleba, rogori, auaro, zgurdi, da, se șemdeg, da, damet, sunet, rom, sakatul, zgurdistuis, ragacaro, iko, șemcneuli, aravina, da, ciundeba. Da, coela, itkui, samas. Amitom, eset, tuizie, da, rar este cei ce bolos totalul truilze gadauidren, aris grzelva diani truilebi, da aris mokleva diani truilebi. Da, așa se spune, la perze transurile biare. Aiați mangaliti minda, mogli fanot, e sula reheba ucraini somns, mangaliti atu, credive televizia și mevicirom, cadrebi de crimă tamisi. Zehnul lecirom, mi se bze, aris problema. Cum gapsut? Pirlivă dres, roța harhi gamouida, da moitro a micebis șecereba, da credisa do mohunisa tu damușovebisa, când ar moitgnet, es pirbeli gapeduli cu naționalebis dros. Naționalul ma, mozrauban, tahi da es, da. Indoetis mokala keze rogorț mahsos. Ești romoc, da, pirlivă, ma zi, naționalul mozraubis, adgilobri, organizația, auida, da, tanska de bebi, da, petaro. Ჩვენ ხალხს უდგევართ ხარჩიო. ხალხი გაყიდული მიწებს. Და ამის გამკეთებელი ორგანიზაცია. Სხვა აბა წარმოიდგინეთ, რეებს გააკეთებს და რაუდებს ტვინში. Ამიტომ ვიძახი, ტოტალური ტყუილია და ყველაფრის დაჯერება არ შეიძლება. ხელისუფლება ცდილობს, რომ სანქციებს თუ იქნება თუ სხვა და სხვა დახმარებები უნდა იმის გათვალისწინებით მოხდეს, რომ საქართველოს ინტერესები არ დაზარალდეს. Ამას იძახის ხელისუფლება და ამაზე აწვევია. Ანუ ჩვენო არ გაინტერესებს საქართველოს ინტერესებიო. Ეს არის მთავარი ფორმულირება მათ. Და ის რო იყო კიდევ თვითფრინავი ჩარტერული რეისი არ დასვეს. Აი ეს იყო სუფთა პროვოკაცია. Ехрам მითხრა გამოვიდნენ მაგათმა რომელიმე ნაწილმა და ერთ-ერთმა თქვა რომ როდისმე მსოფლიოში ყოფილა რომ მოხალისეები მიდიოდნენ სახელმწიფოს დახმარებით თვითფრინავით საბრძოლველი. ესეთ ამას ვერ იპოვია. Თანაც თქვი პროვოკაცია დაუდგეს თავისივე ქვეყანას იმით რომ უკრაინის იმაში გამოჩენილი იყო. Ехрам მაგათი მთავარი ამოცანაა რომ უკრაინის ომის გამოყენებით ისევე როგორც 2012 წლიდან უფრო 13 წლიდან სადღაც 14 წლიდან აცელებენ და აწვევიან იმას რომ ქართული ოცნება რუსული ძალაა, ეხლა გაუჩნდათ კიდევ შანსი რომ უფრო დაატრიალონ ეს თემა და გამალებით აწვევიან ამ ხაზს რომ ქართული ოცნება რუსული პროექტია. Მაგალითად, ეს არის განცხადებები, მაგრამ იგივე მათი ქმედებები, განცხადებები კი არა. ქმედებები, ყველა ქმედება იმას აჩვენებს, რომ ისინი არიან მეხუთე კოლონა საქართველოში და არიან საქართველოს მოღალატეები. ბატონო მიშა, ისე პუტინის საქმეს აკეთებდნენ 2000 ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც. დადასტურებით შემიძლია ვთქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა მართავდა პუტინისეულად საქართველოს. Rasat Putin a câteva rusești, dar câteva zustat îi gîvește câteva sarcatului, sarcatului. Vela nu mă culeg. Hai să ne arii am. Omi, omișându-ne perioadă,
Omi შემდეგ ორთვეში სტრატეგიული ობიექტები ვინ გადასცა რუსეთს ნაციონალურმა მოძრაობამ. შემდეგ 2012 წელს ვინ დადიოდა ყავილები საზღვარზე ისო გაუხსნა უიზო რეჟიმი. ეხლა რომ გახკივია რუსები შემოდიან სააკაშვილმა. ამიტომ ესე იქცევიან ესე და მე საქართველოზე ქართული ოცნებაზე გადმოვაქვს ის რომ ვითომ ქართული ოცნება. Tiaf, patrona mișară, dar studia și arcos naționalului mozdrau, vis armăm adgenele, vis aici, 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 sau obrobdit imaze da gvesmoda is rom rusetis prognozi ukrainis damartshebisa iqo 3 dghiani omi 3 dghiani spetsoperatsia rogorc is titon ezaghta am qolapers tuntsa 3 dghiani spetsoperatsiis natsulat ukraina ma achvena is rom a sheudzlia ert tvian mdzime mdgomareobas da im mdgomareobas ra shetsakhla aris ukraina gauzlos da sabolo jamshi mtel soplios gauchinos imis imedi rom ukraina gaimarjobs da gaimarjobs zalian male თქვენ რას ფიქრობთ, როგორ შეაფასებთ აი დღევანდელობამდე მოვლენებს? ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, როგორია თქვენი მოლოდინი. Მოლოდინების რა გითხრათ, ახლა ცოტა ძნელია, იმიტომ რომ მეორე მხარეს, რუსეთის იმპერიის მხარეს დგას სრულიად არაადეკვატური ხელისუფლება. ბევრი იძახდა, რომ უკრაინაში არ შეიჭრებოდა რუსეთი და თვითონ თავადაც იძახდა, მაგრამ ეს აბსურდი და ეს რაღაც საშინელება ჩაიდინა და შეიჭრა. ამიტომ ახლა პუტინის თავში რა ტრიალებს და რა ნაბიჯებს გადადგავს და ყველაფერზე წამსვლელი როა ეს ვიცი. ამიტომ რაღაც მოლოდინების გაკეთება აჩენა ცოტა არასწორად მიმაჩნია ახლა. ერთი მინდა ვთქვა, რომ მართლაც უკრაინა სასწაულები გააკეთა უკრაინელმა ჯარისკაცებმა, ისევე როგორც ხელისუფლებამ, ისევე როგორც საზოგადოებამ. Da, ჩვენ ბევრი კადრი ნახეთ ამისი, გააქტიურებული ებძვის პუტინის ორკებს უკრაინაში და აჩერებს, მაგრამ განუზომლად დიდი რესურსები აქვს უკრაინაზე რუსეთს და ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვება თავის დასახულ მიზანს. აქ უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ევროპა, ამერიკა და მთელი დასავლეთი სანქციებს უწევს და უწესებს რუსეთს. ეს სანქციების გავლენები მალე არ იქნება. ეს არ არის, რომ ხალხად გაიცდათენდეს და რუსეთი ამის გამო დანებდეს, მაგრამ გრძელვადი ამ პერსპექტივაში ეს ძალიან სერიოზულ შედეგებს მოუტანს რუსეთის ეკონომიკას და რუსეთის საზოგადოებას. ამიტომ ახლა ამ პერიოდში დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ განვითარდება საომარ არენაზე სიტუაცია და ჩემი აზრით ორივე მხარე ცდილობს იმას, რომ რაც შეიძლება უკეთესი პირობებით დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან, ისევე როგორც რუსეთი, ისევე უკრაინა. ჯერჯერობით ესეთი სიტუაცია გვაქვს. თუ რაღაც ხვალ არის ნატოს სამიტი, ნახოთ კიდევ რა მოხდება, რა შედეგებს მოიტანს. კოტალბენგის გამოსვლა იყო დღეს და დიდი იმედები აქვს, რომ უფრო მეტი კაცრი სანქციების ახალი პაკეტის შესახებ საუბრობენ. Da, ნახოთ. Ხო, და ერთი მთავარი ის არის, რომ უკრაინის გვერდზეა მთელი მსოფლიო, ცივილიზებული მსოფლიო, იარაღით ეხმარებიან, მაგრამ სამწუხაროდ ისიც უნდა ვთქვათ, რომ მშვიდობიანი მოქალაქეები იხოცებიან და უკრაინის ინფრასტრუქტურა ინგრევა. ეს არის კატასტროფა. მადლობა, მინდა გითხრათ, იმედია რომ ყველაფერი უკრაინელების გამარჯვებით დასრულდება და ისინი ამას ნამდვილად იმსახურებენ, თითოეული ადამიანი, ვინც ახლა იქ იბრძვის თავისი ქვეყნის დასაცავად. მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისათვის. Მე მიდახულებ, რომ ძალიან სერიოზულად იბრძვის უკრაინა თავის დამოუკიდებლობისთვის. დიდი მადლობა, ნახვამდის. Arată-mi.